სამართალ დამცველების მიერ ჩადენილ ძალადობრივ დანაშაულებზე სისხლის სამართლის საქმის მასალებთან წვდომისა და მასალების გაცნობის საშუალება არ მხოლოდ დაზარალებულს, არამედ ნებისმიერ დაინტერესებულ მოქალაქეს ექნება. Ეს არის პირველი პრეცედენტი, რომელსაც სპეციალური საგამოძიებო სამსახური დაუშვებს. Უწყებაში მიაჩნიათ, რომ დანაშაულის შესაძლო მსხვერპლის ჩართვა სისხლის სამართლის საქმის გამოძიებაში და გამოძიების მიმდინარეობის შესახებ მისთვის სრულფასოვანი ინფორმაციის მიწოდება ეფექტიანი, ობიექტური და მიუკერძოებელი გამოძიების წარმოების მნიშვნელოვანი კომპონენტია. Specialuri საგამოძიებო სამსახური პირველ პრეცედენტს ქმნის დაზარალებული სტატუსის არ მქონე პოტენციურ მსხვერპლებს სისხლის სამართლის საქმესთან წვდომის და საქმის მასალების გაცნობის შესაძლებლობა მიეცემათ. Როგორც უწყების ხელმძღვანელი აცხადებს, თუ მოქალაქე თავს დაზარალებულად თვლის და მისი ბრალდებების ადრესატი სახელმწიფოა, ის მხოლოდ ერთი განცხადების საფუძველზე შეძლებს გამოძიების ყველა ეტაპზე ინფორმირებას და საქმის მასალების გაცნობას. Მიღებული გადაწყვეტილების მიზანი კოკაკაციტაძის თქმით ასეთია: ეფექტიანი, ობიექტური და მიუკერძოებელი გამოძიების წარმოება. Ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც თავს განიხილავს მსხვერპლად, სურს, რომ გაეცნოს საქმის მასალებს და კონდეს უფრო მეტი ინფორმაცია სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით. Ამიტომ ეს არის ჩვენს მიერ გადადგმული პირველი ნაბიჯი, რომელიც უზრუნველყოფს სრულად გამოძიების ღიაობას და გამჭვირვალობას და მოქალაქის პოტენციური მსხვერპლის ჩართულობას სისხლის სამართლის საქმეში. Უწყების მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ დროული და საჭირო იყო, ამაზე საუბრობენ უფლებადამცველები, რომლებიც ყოველდღიურად პრაქტიკაში აწყდებოდნენ პრობლემებს, რადგან მათი დაცვის ქვეშ მყოფი პირის სრულყოფილი ინფორმირება ვერ ხდებოდა. ადვოკატები აცხადებენ, რომ დაზარალებული სტატუსის მინიჭება, რაც აქამდე სავალდებულო იყო იმისთვის, რომ პირს საქმის მასალებზე წვდომა ჰქონოდა, ხშირ შემთხვევაში პროცესს აჭიანურებდა. Practicași este problema aratului, cod greiv dgomare obitați, ertești cu alazi actualuri, avinaidan, mogexene, batrodesați adamiani tulis roma, savara udodziani miagena, irobitat, sađaro structuris, ertești structuris aromatgene, omadamasi ziepsua structura, eci ucinde, batano este bunebru imaulena, șesabamisad, am kitruis, nici nepsu cu adgili agardarceba. Მსგავსი სტანდარტი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ არის დამკვიდრებული და ახლა უკვე საქართველოში სპეციალური საგამოძიებო სამსახური გამოიყენებს. Არასამთავრობო სექტორისა და სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელთა აზრით ეს არის წინ გადადგმული ნაბიჯი, რადგან მსხვერპლის ჩართულობა გამოძიების პროცესში მნიშვნელოვანი კომპონენტია. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა და იდეა, ვინაიდან მსხვერპლებს ექნებათ მაქსიმალური ინფორმაცია თუ როგორ მიდის გამოძიება და შესაბამისად ისინი შეძლებენ თავიანთი კანონიერი ინტერესების და უფლებების ეფექტიან დაცვას. Სახალხო დამცველის აპარატი გააგრძელებს სპეციალურ საგამოძიებო სამსახურის მონიტორინგს და მათ შორის ყურადღებას მიუახცევს თუ როგორ იმუშავებს კონკრეტულად ეს დოკუმენტი უკვე პრაქტიკაში. Ძალიან მნიშვნელოვანია სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ინიციატივა, აი ეს ჩართულობა მნიშვნელოვანია. Radcan ხშირად გვიწევს მსხვერპლების დაცვა და მომავალშიც ვიმედოვნებ, რომ პოზიტიურად განვავითარებთ და გავაგრძელებთ ჩვენ თანამშრომლობას. Სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მიერ პოტენციურ მსხვერპთა უფლებების დაცვის და გაუმჯობესების თაობაზე სახელმძღვანელო დოკუმენტის შემუშავება სწორედ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს რეკომენდაციებით და პრაქტიკის გაანალიზებით მოხდა, რაც მისი ხელმოწერისთანავე 2022 წლის ივლისიდან ამოქმედდება.